განაყურებთ მეცხრე არცხრასაძე, ჩვენი მოსმენა ასევე შეგიძლიათ რადიო ცნობზე FM 98. გლდანის ციხეში გარდაცვლილი კიდევ ერთი პატიმარი ოჯახს ინფარქტის ვერსიის არჯერა. პატიმარი გაგი ელიბეგოვი, კოალიცია ქართული ოცნების წევრის გიორგი ელიბეგოვის ძმა იყო. ოჯახის წევრები გარდაცვლილის კეფაზე აღმოჩენილ სისხლის კვალზე საუბრობენ. ამის გარდა ისინი ვარაუდობენ, რომ ელიბეგოვი 3-4 დღის წინ გარდაიცვალა და არა გუში, როგორც ამას საპატიმროში შეაცხადებდნენ. რა მოხდა საჯილ აღსრულობის 18 სამკურნალო დაწესებულებაში, ადვოკატები ფაქტის შესწავლას იწყებენ. სამხარაულის ექსპერტიზის ეროვნული ბიუროს მიმართ უნდობლობის გამო გარდაცვლილი პატიმრის გაგი კელიბეგოვის ოჯახმა დამოუკიდებელი ექსპერტიზის ცენტრს მიმართა. ექსპერტიზის დასკვნით გარდაცვლილს კეფის არეში სისხლის კვალი აღენიშნება. დავასვალიერებს სხეული, ბუნებრივი ახლა ესეთი ინექციის კვალი, სიჩაქცეების კვალი, რომელიც აშკარად მიუთითებს რეანიმაციულ ღონისძიებებს და ყოველ შემთხვევაში ვიზუალური დათვალიერებით არ არის გამოკვეთილი. საპირისპირო საცხადებს საჯარო ახსრულების სამინისტრო, რომელიც პატიმრის გარდაცვალების მიზეზად ინფარქტს ასახელებს და ამტკიცებს, რომ მას შესაბამისი მკურნალობა მყისიერად დაეწყო. ოჯახს არც პატიმრის დაღუპვის თარიღი ეჩვენება სარწმუნოდ. ფიქრობენ, რომ ახლობლებს მისი გარდაცვალება რამდენიმე დღის დაგვიანებით შეატყობინეს. ქართული ოცნების ადამიანის უფლებათა დაცვის კომიტეტის თავმჯდომარე თედო ჯაფარიძე ამბობს, რომ ელიბეგოვის გარდაცვალებამდე 4 დღის განმავლობაში საკრედიტო ბარათით არ უსარგებლია. ოჯახი აცხადებს, რომ 4-5 დღის განმავლობაში მას საკრედიტო ბარათიდან არ მოუხსნია თანხა. ანუ რაღაც მინიმალური მოთხოვნილება, თუნდაც სიგარეტი, ან წყალი, ასე შემდეგ, მას არ უყიდია. ანუ ოჯახი ფიქრობს, რომ ეს ადამიანი რამოდენიმე დღის გარდაცვლილია. ამ ქვეყანაში ყველაფერი შესაძლოა, ექსპერტის დაგიდასტურებთ გარდაცვლილს კეფის არეში დაზიანება აღენიშნება. იმედია, მედექსპერტები ყველა კითხვას პასუხს გასცემთ, თუმცა ჩვენს ქვეყანაში არც მედექსპერტიზის მჯერა. გაგი კელიბეგოვი 2012 წლის 19 ივნის გაასამართლეს. მას დიდი რაოდენობით ნარკოტიკული საშუალებების შენახვა რეალიზაციის ბრალდებით 3 წლით თავისუფლების აღკვეთა ჰქონდა მისჩილი. ელიბეგოვი ქართული ოცნების აქტივისტის ძმა იყო, რის გამოც საქმის შესწავლაში კოალიციის ადვოკატები ჩაერთნენ.